უნივერსიტეტი დამთავრდა. მინახია საშუალო ერთ-ერთი ასეთი რეიტინგი, რომელიც 2006 და 8-ს უდა. რაც მოქცეს, მოქცეს უნივერსიტეტმა, ეს სტუდია კრიტიკა ჩვეულებრივი განათლებისა და მეცნიერების სამინისტროს სახელით დასაქმებასთან დაკავშირებით, ვაკანსიებთან დაკავშირებით, პროფესიულ ფიქრობრომ მაგისტრატურის შემდეგ მართლაც ახალი ეტაპი იწყება ადამიანის ცხოვრებაში, ისურვებთ ისე წარმატებას, გამოადეგით ჩვენ ქვეყანას. გილოცავთ. ის უნივერსიტეტი ყველაზე უფრო მთავარი და მნიშვნელოვანი იყო ჩემს ცხოვრებაში. მადლობა ამოთხრეთ ამ ადამიანებს და მე არასოდეს ავტორობ შესაძლებლობას. ვეძებ სწორედ თქვენ აი ახალგაზრდა ენთუზიაზმი და ენერგიით სავსე ხალხს. დაახლოებით 800-მდე ახალგაზრდა, რომლებიც ჩაერთვებიან ქვეყნის აღმშენებლობის პროცესში, ჩვენ წარმატებას ვუსურვებთ მათ და აქვევ თავაზობთ სხვადასხვა შესაძლებლობებს. თუკი ისინი გადაწყვეტენ მეცნიერების კუთხით, განათლების გაგრძელებას, განათლებისა და მეცნიერების სამინისტრო, რა თქმა უნდა, ისევ ზრუნავს მათზე, ჩვენ გვაქვს მთელი რიგი პროგრამები, დაწყებული არის დოქტორანტების დაფინანსების პროგრამა, რომელსაც წარმატებით ახორციელებს შოთა რუსთაველის ეროვნული სამეცნიერო ფონდი. ბოლო ორი წლის განმავლობაში 222 სტუდენტი არის წარმატებით დაფინანსებული, ასევე დასაქმების მსურველებს და დასაქმებაში დაინტერესებულებს შეუძლიათ საინტერესო ინფორმაცია მოიძიონ ელექტრონულ პორტალზე Worknet-ი, რომელიც სხვადასხვა ტიპის ინფორმაციას სთავაზობს მათ ვაკანსიების შესახებ და დასაქმების შესაძლებლობების შესახებ. ჩვენ დარწმუნებულები ვართ, რომ ეს ახალგაზრდები მნიშვნელოვან წვლილს შეიტანენ ქვეყნის განვითარებაში სამომავლოდ. ყოველი ადამიანის ცხოვრებაში ყოველთვის არის რაღაც მიჯნა, რომელიც მნიშვნელოვანია და რა თქმა უნდა, დღევანდელი კურსდამთავრებულებისთვის მნიშვნელოვანია, რომ ისინი არიან ივანე ჯავახიშვილის სახელობის თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის მაგისტრატურის კურსდამთავრებულები. მათ ეს გაყვება ცხოვრების ბოლომდე და უნივერსიტეტის კარები მათთვის ყოველთვის იქნება ღია. თუ მათ ექნება სურვილი გააგრძელონ სწავლა დოქტორანტურა, ჩვენ ამას მივესალმებით, თუ არა და ჩვენ გვყავს საკმაოდ ძლიერი მეგობრები, ახალი პლეიადა მეგობრების დღევანდელი კურსდამთავრებულები. ყველას ულოცავ და დარწმუნებული ვარ, რომ ისინი თავის ცხოვრებისო გზას წარმატებით გაიკეთებ. დღეს ივანე ჯავახიშვილის სახელობის სახელმწიფო უნივერსიტეტში მაგისტრატების გამოსაშვების აღამოა. ძალიან ბედნიერები ვართ, რომ ეს წლები გავატარეთ ჩვენს უნივერსიტეტში და რომელმაც ცხოვრებაში მოგცა ძალიან დიდი გამოცდილება და მოგცა საშუალება, რომ შემდგარიყავით და ჩამოყალიბებულიყავით პროფესიონალებად ჩვენ საქმეში და ამისთვის ძალიან დიდი მადლობა მინდა გადავუხადო ალბათ ყველა მაგისტრანტის სახელით, თითოეულ იმ პროფესორს და თითოეულ ადმინისტრაციის წევრს, ვისაც წვლილი მიუძღვის ამ საქმიანობაში.